გაშიჩინე ისე რომ ჩვენ განსამიზანებლად მათი მომიცვის თოფებიან ჩვენი ბანკს ირჩევენ ეს ქვეყანაში უანგარო დონეზე მოყვანას ატარებენ ისე საყებოლებისთვის და მადლობა თითქოს განკუთვნილი და ეს ვინაიდან თოფების დონორის გაღებული სისხლის მათი ინფორმირებიდან მადლობა კიდევ ერთხელ. სტუდიურ მადლობა ჩამოგზავნით. ჩვენ პარტიის პირადი ფედერალური და ტანსაცმლის ინსტიტუტის მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც სასურველი და როცა ვიცით რომ ჩვენი სისხლი მნიშვნელოვანია, სხვადასხვა ასაკის მადლობა შეწევნებისათვის. დღევანდელი დღე ერწყინებოდა წლის საუკეთესო დონორების გამოვლინებას. ანალოგიურად დღევანდელი დღე ეს ისტორიული მნიშვნელობის არის 90 წელი შეუსრულდა ჰემატოლოგიისა და ტრანსფუზიოლოგიის ინსტიტუტს, სადაც კომპანიამ გადაწყვიტა დამფუძნებლობა უშუალოდ ყველა თანამშრომლებისთვის, ვინც კი ჰემატოლოგია ტრანსფუზიოლოგიის ინსტიტუტში გარკვეული წლები შეიტანა, დაჯილდოებულიყვნენ საპატიო სვიგელების სპადით. გვაქვს უფლება, გვაქვს ძალიან დიდი დასწრება, ანალოგიურად დაავადებათა კონტროლის პალატის, ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლების და უცხო ჩამოსული სტუმრების, რომელიც აქტიურად არიან ჩაბმული კომპანიის მუშაობაში. უანგარო დონაცია ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ადამიანისათვის, განსაკუთრებით დღეს, როცა რო ქონა უკვე ამ საკითხით დაწყებულია და ძალიან დიდი შრომა მიმდინარეობს უანგარო დონაციის მოზიდვისა და ახალი ბანკების გასანათებად. სისხლის გადასხმა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემთვის დიდი პატივია დღევანდელ ღონისძიებას ვესწრებოდი, ისევე როგორც დიდი პატივია ვიყო დონორი. ნუ იცით თქვენ რომ დონაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, ერთი ადამიანის მიერ გაღებულ სისხლს შეუძლია სამი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინოს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იმ რეფორმის ფონზე, რომელიც უკვე მომავალი წლიდან დაიწყება, ჩვენ როგორც უანგაროდ უნდა გავცეთ სისხლი, ასევე კლინიკებმა ყველაფერი უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ ეს სისხლი სასწრაფად მოხვდეს მათთვის, ვისაც ამის საჭიროება აქვს. განსაკუთრებით მინდა მადლობა გადავუხადო ადამიანებს, რომლებსაც თავის 24 საათის განმავლობაში თავის საქმიანობიდან გამომდინარე ცუდად ემსახურებიან ქვეყანას. და გააცილეთ თვითონაც ჩვენ მადლობა თქვენ, მადლობა თქვენ, რომ ჩვენს გვერდით ხართ და თქვენთან ერთად. აი აქ ხედავთ ყველა საჭირო. ჩვენი ინსტიტუტი ცნობილი იყო როგორც მაღალი პროფესიონალური კადრების მქონე დაწესებულება. ეს კადრები ქმნიდნენ, იყო მორფოლოგიური კადრები, იყო ექიმები, რომლებიც იყვნენ სკოლების წარმომადგენელი. ეს იყო მორფოლოგთა დიდი სკოლა. შეიცვალა ფორმაციას ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი ინსტიტუტიც დადგა რაღაც საშიშროების წინაშე, რომ შეიძლება ეს დანგრეულიყო, აღარ ყოფილიყო ინსტიტუტი. მაგრამ ქალბატონმა ნატო კვანტალიანმა თავისი ფრთის ქვეშ აგვიყვანა, გადაგვარჩინა. მახსოვს, აი ზუსტად ეს პერიოდი იყო 2023 წლის 24 თუ 25 დეკემბერი იყო, როდესაც გვითხრეს, რომ ნუ თქვენ აქ ვეღარ იქნებით იქ, სადაც ჩვენ ვიყავით. და ქალბატონმა ნატომ ერთ კვირაში ისე რომ წვეტ არ მომხდარა ჩვენ ავადმყოფების მიღებაში, მათ გასტუმრებაში წვეტ არ მომხდარა, 3 იანვარს უკვე ინსტიტუტი გახსნილი იყო. მე ვისურვებდი, რომ ჩვენმა ინსტიტუტმა იგივე ტრადიციებით, რომელიც ჩვენ გვასწავლეს ჩვენმა პედაგოგებმა, ჩვენმა მასწავლებლებმა, იგივე ტრადიციებით გააგრძელოს არსებობა და დიდხანს და დიდხანს იყოს. პირველ რიგში მინდა მადლობა გადავუხადო სისხლის ბანკს ამ დაფასებისთვის. ვთვლი, რომ ტელეკომპანია იმედი უმაღლეს დონეზე ითავისებს თავის სოციალურ პასუხისმგებლობას და ჩვენ თითქმის ყოველთვის მხარდამჭერები ვართ ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში და ვთვლი, რომ არა მხოლოდ ტელეკომპანია იმედი, ზოგადად ყველა საზოგადოების წევრის და ყველა ორგანიზაციის საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ტიპის მხარდაჭერა სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად. და ვინც დამანიეს და მადლობას ვეტყვი, რომ მადლობა დაფასებისთვის და ყოველ პერიოდში რომ ნებისმიერ დროს. ელიზ ბარაშვილი ლევან დიდი მადლობა. დიდი შეგიძლია მიხვიდე და იმ. წუთში ეს ადამიანი და ორია უანგარად აბარებენ და ეს ბატონ დარისხან დარისმა პრასენს გვინდა საბახსენოდ გადავცემ, ესენი არიან ინდოელები, სტუდენტები, ექიმები მომავალი, რომლებიც თავის ქვეყანაში. We are very honored to be here today, and thank you so much, Mrs. Natalia, for inviting us on this occasion. We will be supporting the cause of blood donation in future also, and more Indian students and Indian people will donate blood. And thank you so much. მადლობა და ადგილზევე ბატონი დემო კაპრაძე ოჯახის წამოსულია გიორგი ასანიძე და ჩვენ მთავარობას პირადად მე მოგვიძალებოდეთ, ჩვენ არ ვდგავდით შორს. 93 წელს ყველას მავუჩები სამღერალი სასწავლო ბორჯომი. როგორც თქვენ ჩამოყალიბეს დანახულია წევრი იცავს კონკურენციას ვერ სადაც ეს დაკავებულნი არიან საგონიო. ნუსტი საწილი. აჯილდოებდა ჩვენი ლაშქარი, ესე კითხე პოლისპარიები. ისე შეიძლება ჩემო ძვირფასებო. მაქვს დიდი პატივი და ბედნიერება დღეს ვიყო წარმოდგენილი ნატალია კვანტალიანის სახელობის სისხლის ცენტრალური ბანკი სამტრედიას სახელით. მინდა მადლობა გადავუხადო ქალბატონ ნატალია კვანტალიანს ჩვენი დაწესებულების მხარდაჭერისათვის და გვერდში დგომისათვის. სისხლის ბანკი სამტრედიაში 2016 წლიდან ფუნქციონირებს და ეს ქალბატონ ნატალიამ აღადგინა. 2016 წლიდან დღევანდელ დღემდე ჩვენმა დაწესებულებამ 18000 სისხლის დონაცია განახორციელა, რამაც მოგვცა საშუალება 18000 ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის შენარჩუნების. ორგანიზმია, რომელმაც გაცილება ეხლა ქალბატონი დანიჯანაშია გვარია, მაგრამ მე მგონი შემადგენლობა კარტაკი ჩატარებულად შეიძლება ჩაითვალოს. ის კუთხით ასევე ქალისთვის აისუნს გასაშენებლად. მე ვთქვი კაცი არის და ეს მაგით ძალიან მამაყო. მადლობა ყველას. დამძალა, ხოლო ყოველთვის გახდება ხო კარგად.